ესე იგი ორგანიზატორი მინდა დავპატიჟო სტუდიაში, ჟიურის თავმჯდომარე და ჟიურის წევრი. თუ შეიძლება შემოვძანდით. კახა ხაბეიშვილი კონკურსის ორგანიზატორი, შემოვძანდი. ქალბატონი ქრისტი ყიფშიძე ჟიურის თავმჯდომარე და შოთიკო ბოჭორიშვილი ჟიურის წევრი. მოგესალმებით, აი აქეთკენ დავწანდით, თუ შეიძლება. ტაში უნდა დავკრაჩებული. გამარჯობა, გამარჯობა. როგორ ხარ? კრისტი. როგორ ბრძანდები? კრისტი. გვაქვს ეს. მაპატეთ, მაგრამ ძალიან მიყვარს ქთი როცა არის. აბარო. ეგ ის ვარიანტია თეას რო თიას ეძახიან ხოლმე და არ უყვარს ბევრ თეას თიას რო ეძახიან. აი, კრისტი. კ. ა, კ, ბონიში კარიტა. მოდი საქმეზე გადავიდეთ. მისტერ ვალენტინი 2012. პირველად დაიწყე 13 ბოდიში, მე ისე 2012 წელს ჩავჭი. და როგორც ხედავ, ძალიან კარგი ბიჭები გადიან ჩვენ სტუდიაში, გულისხმობ გამარჯვებულს და გულისხმობ კიდე მის ფოტოგენურობას, რომელიც აგრეთვე ჩვენი სტუმარი იქნება. რა კრიტე მის მე მაპატიეთ ბიჭებო, თუ მისით მოგიხსენიეთ კიდევ ერთხელ. აი ესე იგი, იმდენად არ ხარ მიჩვეული, ესე იგი კონკურს, სადაც მამაკაცები იღებენ მონაწილეობას და სულ მის გესმის რომ კი, კაი, მოდი დავიწყოთ, რატომ მოკიდეთ ხელი აი მისტერ ვალენტინის გაკეთებას? არ არის რთული. კაცების არჩევა. პირველში დიდ მადლობას მოგხდით სტუდიაში მოგზაურ მოწვევისთვის. Ну, а რთული, მე თვითონ სამდროს აგენტოს ხელმძღვანელი ვარ, დიდი ხანი ამ საქმეს უძღვები. დიახ. და გია ჯაჯანიძემ დამირეკა, შემოთავაზა თვითონ იდეის ავტორია ბატონი გია და ორგანიზატორი წინა წლებში ვინც იყო ეს ადამიანი გარდაიცვალა კეთილმოწყობილი და შემდეგ გიამ შემოთავაზა და მოკიდე ანუ სარისკო არ იყო თქვა ეს ქართველი კაცები ხო ცოტა სხვა მენტალიტეტის მოქალაქეები ვართ ჩვენ და ცოტა სხვანაირად ცხოვრობთ სხვა სამხრეთელები და იცხები ხო არა მე შემიძლია ვთქვა რომ არა ანუ რაღაც კომპლექსები და რაღაცები გქონდათ ეხლა თავსი კავი მოდელი ბიჭები რაღაც საქართველოს ცოტა ისეთია არ არის აქტუალური და ხო ამიტომ რა ვიცი მე ვთვლი რომ ძალიან წარმატებულად ჩატარდა ეს კონკურსი და ძალიან კარგი კონკურსანტები ყავდათ ხო როგორც ვიცი მოდი ჟიურის თავმჯდომარეს დავეკითხები რომელიც ყველაზე კარგად უყურებდა ალბათ და ყველაზე კრიტიკული თვალით აფასებდა სამი კვირა ხო ჩვენ გქონდა რამოდენიმე ეტაპი 50 ბიჭიდან შეირჩა 13 სულ 50 გამოცხადდა დიახ მეტი არა არა ვეჩავო საქართველო, ნუ თუ მეტი ბიჭები არ ყავს. როგორ არა, არ მეცალო უბრალოდ. მე ხა ვაპირებ მისტერ საქართველოს და ხო? შეგიძლია. მე უბრალოდ ამ პროექტზე ვმუშაობ და ძალიან მალე იქნება. დავჭერდი რომ მონაწილეები. აჰა. და უკვე 13-ში ჩვენ გვყავდა 13 ფინალისტი, ფიქრობ რომ 13-ვე იყო გამარჯვებული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ეტაპი გადალახეს და ყველა იყო ინდივიდუალური, აბსოლუტურად ყველა თუ გახსოვთ ფოტოებზეც, ყველა არის განსხვავებული და კარგები. მაგრამ მე ვიცი მხოლოდ ფოტოები, არ ვიცი მათი ქცევის მანერა, არ ვიცი ამდან გახსნილები არიან. ეხა ჟიური ალბათ იყო იქ ისეთი ტური, სადაც უწევდა თქვა დელიკატურ პოზაში ფოტოს გადაღება სიტყვაზე, შოთიკო ალბათ, ხო? რა მომენტი ეს ჩვენ თვალყურს ადევნებდით, ანუ რეპეტიციების მანძილზე. ყველაფერს ხედავდით. ყველაფერს, ანუ კულტურას, საუბრის და ასე შემდეგ ყველაფერს და აქედან გამომდინარე ვიღებდით გადაწყვეტებას თუ რომელ ნომინაციაში ყოფილიყო, თქვა ტელეგენური, უკვე ტელევიზიით როდესაც სიუჟეტი გადიოდა, ვუყურებდით და გამგებლა თქვა ტელეგენური მონაწილე. ასევე სხვა სხვა ნომინაციებიც ამ კრიტერიუმებში შედგა. აი რა ნომინაციები იყო შეიძლება ორგანიზატორი? მისტერ ფოტოგენური, მისტერ სექსუალური, მისტერ შარმი. მოვა სექსუალური მისტერი. და მისტერ ექსტრავაგანტული ამ სხვადასხვა ბევრი მონაწილე. სხვადასხვა შორის ერთი ფერატკანიანი მონაწილეც იყო, ანუ არაქართველი მონაწილე. რა ადამიანია? აბო ჟანგლოდი. რა მე? კი. მართლა? რა ერქვა? რა ქვია? აბო ჟანგლოდი. აბო ჟანგლოდი. რამდენი წლის არის აბო? 22. ვაი. აი პირდაპირ გულიდაც არ გამიმართა. 13 ის კონდა. 13-ში გავაკეთეთ, 13 ნომინაციაც იყო. ანუ სტატეკ თქვი რომ რამოდენიმე ეტაპი რო გაიარეს, ანუ რამოდენიმე ტური. ხო. უკვე ეს ბოლო ფინალი იყო, ფინალი, ანუ ფინალისტები იყვნენ. ყველა იყო გამარჯვებული. ყველა იყო, ამ მე მგონა ყველა გამარჯვებული, როგორც თქვი, ძე როიძახიან კონკურსის მონაწილეობა, გამარჯვების ტოლფასია ხო? პრინციპში ეგეც არის. ხო, არა, მე არ ვიზიარებ თავი. მე ვიზიარებ ამ შემთხვევაში, ბიჭების შემთხვევაში. ბიჭების შემთხვევაში, ნამდვილად ესე. საქართველოსში. კი, კი. ძალიან რთული სამზადებელი. ხო. მაყურებელს ვეტყვი, გული არ დაგწყვეთ, იმიტომ რომ ყველა ეს ბიჭი ვიზეთ ახლა საუბარია აბო ჟანგლოდის გარდა შემოგვერთებიან. აბო სად არის? აბო არ არის. არ არის აქ?
არ მომიყვარდა შეიძლება სადმე აკლია ცოტა ფერი ხო კარგი გავაგზავნოთ არ გაქვს რაიმე კითხვა ბიჭებს და კაი ძალიან მაქვს კითხვა კაი როგორ ხდება ხომ ეხა ვერ ვადევნებთ ალბათ ისეთ ფუფუნება არ აქვს როგორც აღნიშნეთ მამაკაცების კონკურსების საქართველოში უფრო ხალბატონები დომინირებენ ხომ ის არის თელი ამბავი ახაც ასე ხდება ხოლმე რომ ერთმანეთს ჭამენ გოგოები ჭამენ ხოლმე ერთმანეთს მე ვიცი არა გამოყოფილია არ ვიცი რა დავარქო რაღაც მაინც გოგოებთან შედარებით ბიჭები გოგოებთანაც არ არის მე ვარ რამოდენიმე კონკურსის ჟიურის თავმჯდომარე ტინეიჯერი არც ერთი კონკურსი არ გარდება მის გარეშე და რა თქმა უნდა ბიჭების კონკურსიც და ძალიან კარგი ნაკადი იყო საჩაიარეს ეს იყო ძალიან მეგობრული მეგობრულები არიან ნუ ეხლა ალბათ გულის სიღრმე შეიძლება ერთმანეთს არა ეგ თავისთავად იქნება მაგრამ მე მახსოვს გიორგი ნაზღაიძე ძალიან ხმამაღლა საუბრობდა რომ ჩაწყობილია აქ თუ იყო რამე მამდაგორი ექსესი ვიღაცის ჩივილი რატო საუბრობდა თვითონ ხომ მოიგო ხო მაგრამ მაინც ეთყობა რაღაცას მოკრად თვალი თუ გაიგო რაღაც არ ვიცი ამბობდა რომ ჩაწყობები კლავაც არის თქვენთან თუ იყო რაღაც მაგდაგვარი ძალიან ამბემე და კრისტიანეთ ბევრ კონკურსზე ვარ ციურის წევრი და ეგეთი ფაქტი არ შეგვიძლია არ მოსულა ვიღაცა და არ ვქვია აი გეხოცები ხა ეს ბიჭი ძალიან კარგია კარგად გამოიყურება და იქნებ რამე ნომინაციაში რაღაცნაირად ნაი Range Rover-ი ჯერა რავის შემოუთავაზები არა შემოუთავაზო რა გაიქეთებია არა იცი როგორ ხდება და პანიკა არ აქვს რა ხო ციური ანუ ჩვენ ყავდა 13 ჟიურის წევრი. ა 13 ჟიურის წევრი, 13 ნომინანტი. კი, და 13-ში ჩატარდა 2013. მაშტაბი ხართ რაღაცი. ხო. და ესე 9 კაცმა აწია ხელი ბერდიატოპურიაზე და ამიტომ ჩვენ ბერდიატი იქნება ჩვენი სტუმარი. ეს გამარჯვებული იცი, აი ჩავატარეთ ეს ამბავი, კარგია, ყველას გაგვეხარდა, რა კარგად ჩაიარა სუპოფერმა, ბიჭებმა მიიღეს მონაწილეობა, გაბედეს 50-მა სულ რაღაც. აი რა ამერე. აი რა რითი ვაგრძელებთ ამ ყველაფერს? ანუ რა შეჭirdება ამ ადამიანს? შემდეგ ანუ ვინც თქვათ არის იქ სხვადასხვა სტუმრები არის, თქვათ მე ფოტოგრაფი ვარ და თქვათ სხვა ჩემი პროექტებში შეიძლება გამოვიყენო რომელიმე რომ თქვათ ვინც იქნება სახასიათო სახის და წარმატებული. ასევე პრიზები მიიღეს მათ და ანუ მათ თუ სამოდელო ბიზნესში უნდათ რომ მოხვდნენ, ანუ ძალიან ახლა სამოდელო ბიზნესი რამდენი იქ იყო რამოდენიმე დიზაინერიც და უკვე რაღაცა შეამჩნიეს. ალბათ უნდა დრო სამოდელო გამოთქვეს მაგ გამოთქვეს სურვილი რომ ის ეს ინდუსტრია საქართველოში ჯერჯერობით მე შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ უბრალოდ მასშტაბით პატარა კომპანია არის ხო არავის გამი არ არის ხო პატარა ბაზარი გვაქვს და აქედან გამომდინარე არ არის განვითარებული ინდუსტრია და მე მაინტერესებს თაი თავად ორგანიზატორს რა მოგება ქონდა თუ უბრალოდ ჰობია მოდი გავაკეთებ ხა გავახარებ ბიჭებს აი რა აქედან სახელთან ერთად რაიმე არის კი მატერიალი პირველ რიგში ის იყო რომ არ გვინდოდა რომ ეს კონკურსი რაღაცა ისე а, როგორ თქვა, მომ არა, ასე თქვა, მომკვდარიყო, ანუ აი თითქოს ეს ჩატარდა რამოდენიმე და აღარ არის და გია ჯაჯანიძემ გაახსენა კახემ მოუყევი. თუ შეიძლება ეს ავტორი გია ჯაჯანიძე. ის ავტორი კი გია ჯაჯანიძე. ნუ მან შემომთავაზა რომ გამეკეთებინა კიდევ ერთხელ ვიტყვი და ნუ გავაგრძელებ რა თქმა უნდა ეს 2015 ანუ შემდეგი წლებიც არ ეკნება ჩავარდნა და ეს კონკურსი იმდენად პოპულარული იყო სამ დღის განმავლობაში რომ შემდეგი წლებიც იქნება ძალიან კარგი. ძალიან კარგი. იმიტომ რომ ზოგადად კონკურსში ნუ ეს საქართველოს სენია, მაგრამ შეიძლება მსოფლიო სენია. მონაწილეებზე რაც შეეხება ვიტყვი, ანუ ეს 13 მონაწილე 13-ვე გამარჯვებულია. ხო. იმიტომ რომ თვითონ სამდელოს აგენტო მე სადაც მუშაობ, მათ ჩვენებები, რეკლამები, ანუ სხვადასხვა დატვირთვა ეკნებათ და ისინი ძალიან ანუ თვითონ ღირსეულა და ერთ-ერთის გამავლობაში ის ვალენტინი, ვინც გამოვლინდა, ისიც იქნება ამ ბაზარზე ძალიან აქტუალური და ძალიან მოთხოვნადი. თუ შეიძლება ჩვენი მაყურებელი ითხოს, ახსენეთ იმ ადამიანის სახელ და გვარი, ვინც აკეთებდაო და გარდაიცვალაო, მოდი ყველა მერთად პატივი მივაგოთ კიდევ. ქალბატონი ქეთი ნაჭყვებია. ქეთი ნაჭყვებია. ჩვენ ამ თემაზე გავაგზავნებთ საუბარს რეკლამის შემდეგ, არ დაგავიწყდეთ რომ ახოვანი ჭაბუკები შემოგვერთებიან, მაგრამ იმ ნაწილის შემდეგ ახოვანი ჭაბუკები არიან, აბა რა არიან. იმ ნაწილის შემდეგ ჩვენი სტუმარი იქნება ლიკა ყაზბეგი, რომელმაც გუშინ ციხეში, მოდი ესე ვიტყვი, ხელი მოაწერა და მისი მეჯვარე ლალი მაროშკინა, რომელიც ამჟამად გახლავთ სოზარ სუბარის თანაშემწე. ეს ლამაზი კაბაეცვა მას ჩვენ ეს ყველაფერი გადავიღეთ. მესამეთ გათხოვდა და მესამეთ ხელი მოაწერა ციხეში. მე მგონი პარადოქსულია ცოტა, მაგრამ მესამეთ ციხეში არა, პირველ სიყვარული რას არ გაგაკეთებინეს შემო ნიკა. ასე რომ დაგველოდეთ, ძალიან საინტერესო თავისუფალი დრო გვექნება. დროებით.
თავისუფალ დრო დაბრუნდა ეთერში და შემოგვიგო. შენი ახოვანი ჭაბუკები. ჭაბუკები. გეღირსა. მოდი, პატივიცეთ ახოვან ჭაბუკებს და დავასახელოთ მათი სახელი და გვარები. გამარჯვებული წლევანდელი მისტერ ვალენტინი ბატონი ბერდია თობურია. წამოდექი ფეხზე თუ შეიძლება. აჰა, არ არის ახოვანი. კი. კარგი, ჩვენთან იმყოფება აგრეთვე სტუმრად ტომი დანელია, მისტერ ვალენტინი 2013 წელი მეოთხე ადგილის მფლობელი. მადლობა და თუ შეიძლება მისტერ ტელეგენურობა. გამარჯობა ბატონი გიორგი ნიჟარაძე. დიდი მადლობა ბიჭებო მოგზანებისთვის, აი თქვენთვის მაქვს ხელის მიკროფონი. არ უნდათ მიკროფონი აქვთ. აა აქვთ. აბა რატომ არის ეს რატომ არის? მე. და მე მაინც გვერდზე მიზეზი, მიზეზი. ოჩა როგორი ტექნიკურია. რაბად არა ვარ შეგდა. მაგალის კამია. ბატონო ხარ ხდა ბოლზე ზიხარ. არა არა, გადავჭდა ჩემ. არ მინდა ვერსად ვერ დადგები, ჯობია ისო ჩემ ადგილზე ვიყოთ. ბიჭებო, ჯერთი გილოცავთ გამარჯობას. მე მგონი კარგი ტიტულია, როგორც პირველი, როგორც მეოთხე ტელეგენერობა, იმიტომ რომ 13-დან 13 გამარჯვებული იყო. იო. უკეთია ყოველას ესე იგი მიკროფონი ჩემი ეს დავდო ბიჭებო. ძნელი იყო კონკურსი. რატო გადაწყვიტეთ ზოგადად რომ წახვიდეთ და მონაწილეობა მიიღოთ მისტერ ვალენტინში? რატო გადაწყვიტეთ რომ ჯერ ესეთი ბრავო რომ გადაწყვიტეთ? ხო და რატო, მე მაინტერესებს мотиваცია რა ქონდათ, იმიტომ რომ ზოგადად უჭირთ ადამიანებს ესეთი გადაწყვეტილების მიღება. ბერდია. პირველში მოგესალმები. დიდი მადლობა ჩემი ახ მოწვევისთვის. მე ძირთადად მეგობრებმა მიჩიეს რომ მოსულიყავი აქ, მე არც ვიცოდიეს. აა კონკურსში შეხება არიცოდი, თვალყურს არ დამდებდი წინა წლებში. არ არიცოდი და არც ოპირებდი ჩემი თვალსაზრისს და მეგობრებმა მიჩიეს და მოვედი. მითხრეს რომ გაიმარჯვე და დარწმუნებული იყავი შენს ფიზიკურ მონაცემში და არა მარტო ფიზიკურში, როგორც ვიცი, აქ ინტელექტიც საჭიროა და კიდე ძალიან ბევრი. ანუ სპორტსთან კავშირი არ ქონია? არა, არა. გაბერ ვიხარ პროფესიით? რასაკეთებ? სწავლობ და ვცეკვავ. ცეკვავ. რა კარგია. შვენიერი. რა ცეკვავ? ქართულ. აა, ქართულს მე მეგონა თანამედროვეს და ცოტა გეცეკვებოდი. აი, ისწავლია ხო? ისწავლია. ხო. აჰა, მერე მრჩევამ გაამართლა რეალურად. კი, კი. ნუ გაამართლა ფაქტია, რომ დღეს გამარჯვებული ზის ტიტულის მფლობელი მისტერ ვალენტინი. და რას მოგიტაცე ხა ეს შენ მისტერ ვალენტინობა შენია? ნუ გოგოები ამბობენ, კარგად ხოვდებიანო. ესაც რაღაცა მის ტიტულს იღებენ სადმე, საქართველოს თბილისი ან თუნდაც მის უნივერსიტეტი. ეს მათ ამბობენ, რომ გათხოვებაში კარგი ბიჭებს რა შეხმარება ნეტა? ნუ ჯერ არ ვიცი, ალბათ დამეხმარება ბევრ ამაში. ჯერ ხალხი ხალხი გაგვიცნობს. ხალხი გწნობთ უკვე ქუჩაში? ნუ ჯერჯერობით არა. ხო. მაგრამ ყველაფერი წინა დღეიდან გწნობთ და გადაცემის მერე იცნობ. ამ გადაცემის მერე ყველაფერი კარგად იქნება. კაი, ტონი. ტომი. ტომი. ჯერი სად არის? ჯერი მეკი. საერთოდ არ არის. არა, ასაკი იკითხა, მაგრამ ეგეც გაატარა, ხდები? მე არ უსმინო. ტომი არ უსმინო, კარგი, შენ იცოდი ამ კონკურსის შესახებ ზოგადად? თუ შენთვისაც ახალი აღმოჩენა იყო ეს მისტერ ვალენტინი? ახალი არ იყო კონკურსის შესახებ, ვიცოდი, მაგრამ თავიდან ნამდვილად არ ვაპირებდი მონაწილეობის მიღებას და სადღაც ერთი 3 თვის წინ ჩატარდა Best Model of Georgia, რომელიც შემასამოდელო სააგენტომ ჩაატარა. ანუ ზოგადად მოდელი ხარ? ახალი ვარ. ფეხბურთელი ვარ, მაგრამ ფეხბურთელი ხარ? სათამაშო? 5 წელი ვითამაშე არგენტინაში. არგენტინაში ითამაშე? და რამდენი წლის ხარ ტომი? მე ადამიანი ყოფილა. 20 ის ნუ ადრეში ვარ მე. მერე? მერე? ჩემი სააგენტოს დირექტორმა მირჩია ეკონ გალობლიშვილმა, რომ მოსულიყავი ამ კონკურსზე და რა ვიცი, ჩემი თავი გამომეცადა და ჩემთვის რა ვიცი, ისის გამარჯვებაა, რომ ამ 13 ადამიანიდან 5-ეულში მოვხვდი. მაინც დიდი. არა, კი, მშვენიერია. ბედნიერი ხარ. კი. და რა საპირე, ფეხბურთს აღარ უბრუნდები დიდ? კი, კი. ტრავმირებული ვარ და კიდე თვენახევარი ვარჯიში არ, მენისკი მქონდა. ეს ფეხბურთელების სეინი. საოპერაციო ხარ თუ ისე გაგიწეს? არა, გამი. ისე. ყველა არ ეკითხავდა ახლა ნიკოლამპას. რამდენად საინტერესო იყო თქვენთვის ეს კონკურსი და რამდენად მისაღები იყო ეს უფრო? საინტერესო იყო ალბათ იმ თვალსაზრისით, რომ რაღაც ახალი გამომეცა და ახალი მეგობრები შემეძინა. რა ახალი სახეები გავიცანი და უფრო შემოემატა ჩემ მეგობრულ წრეს ახალი ადამიანები რა და ანუ ეს არის მთელი ამ კონკურსის პლუსი.
მარტო ეს არა. პრიზები რომლებიც. აქამდე რა პრიზა, кай პრიზები იყო? კაი მოდი გავესალმოთ ადამიან მის ტელეგენურობა. აი გესალმებით. მისტერ, რატო გამარჯვება? მისტერ ტელეგენურობა ეხა კარგად გამოჩნდება კადრში. ხო. გიორგი. მოგესალმებით. ნუ მე მოდელი არ ვიყავი. და ნუ გადავწყვიტე მოდელობა ივეთი კახესთან. და ნუ ეგრევე მოხვდი კონკურსში. პირდაპირ. ხო, ნუ ბევრი. რატო გადაწყვიტე საერთოდ შეიძლება და მივხვდი რომ იქიდან გიყურო და ნამდვილი მოდი. ხო, არ ვიყავი ალბათ და ვიცი ეგ და ნუ მაგიტომაც გავედი. და რა ვიცი. მადლობა ჟიურის ესეთ შეფასებისთვის და ნუ ყველას რა ვინც დამეხმარა, ძალიან პერიოდი იყო 21. 21. შენ რა? სუტლოვანია. ისე რა უნდა გითხოთ ახლა? მოდი ცოტა შეიძლება არ ვიცი როგორ გამომივა ეს ამბავი, მაგრამ უნდა ვთქვა, იმიტომ რომ მეც ამ რეალობაში ვცხოვრობ, საქართველოს ცხოვრობ და რაღაც რაღაცებს სწორად და ისე როგორც საჭიროა, ვერ ვიღებთ ხოლმე ქართველები. როგორ იღებენ აი ამ თქვენს მონაწილეობას, იმას რომ მოდელები ხართ, იმას რომ იმ ბიზნესში ხართ, რომელიც რაღაცა წესით ქართული მამაკაცებისთვის არ უნდა იყოს თუ რაღაცა ჭვალებში, ხო? ნუ ეს ხო. ესეთი მითქმა მოთქმებით, რამე პრობლემა ხო არ ყოფილა? რაღაც პრობლემა არა, მაგრამ უმეტესობა ძალიან ცუდად ხდება. აი მე ინტერესი. რა თაობა ხდება ცუდად? დიდი მაგრამ ეგ ჩვენ არ გაინტერესებს. მე кайია. ნახერ დაბლოკილი ყავს ხო ყველა ის რა ვინც? რა თქმა უნდა. რატო აიცი რა ზოგადად ყველა ადამიანი რაღაცნაირად დამოკიდებული ვარ საზოგადოების აზრზე გვინდა არ გვინდა კი ვიძახირო არ მაინტერესებს მაგრამ გინდა არ გინდა მაინც მოქმედებს დავიჯერო თქვენ ისე დაბლოკეთ ეს ყველაფერი არ გეხება რომ მოდელობა ძირთადად არის არა გიორგი რაღაცა ისე თქვა რომ მე ეჭიმაქრო რაღაც მაინც განიცადა ხო რაღაცა მოქმედებს და განიცს ნებისმიერი ადამიანი განიცს მე მგონი ამას რომ ხალხის აზრი აინტერესებს რა თქმა უნდა ამის გარეშე არ გამოდის უბრალოდ ხო და ნუ მეც განვიცადე ეს, ნუ იყო უფროსებისგანაც ჩემი. ან ოჯახში თქვა თქონდა რაღაცა პრობლემა რომ აწახვიდე. არა, ოჯახში არა. არა. ეს ხომ უბრალოდ ხელოვნებაა. არა, ოჯახში იყო რა. არა, ხელოვნება არის, მაგრამ უყურე ძალიან ახალგაზრდა ბიზნესია, მოდი ესე თქვა საქართველოში. აქ სულ ცოტა არის. არა, არ არის ახალგაზრდა. არა. იცი რა, უახლოს ისტორიას თუ გავხსნებ, ახალგაზრდას გულისხმობ 2 წელს და 1 წელს კი არა, ზოგადად. მართლა ძალიან ჩქარა მოხდა ამ ყველაფრის განვითარება და ჯერ კიდევ ძალიან ბევრი ადამიანის პრობლემა აქვს რომ კაცი ფოტოს იღებს დახატული, კაცი პოდიუმზე გამოდის, თქვათ, და დელიკატურ ფოტოს იღებს. აი ლეკო, გადაგიღია შენ ფოტოები. აი ესეთი ცოტა რაღაცნაირი სასმამო კაცებისთვის. გადამიღია. თავის ჩავლებდა პოზირებენ, არა. არანაირი პრობლემა არა. ანუ ისინი არიან რეალური მოდელი, ან სახიობებს უფრო არ უჭირთ, ვიდრე მოდელებს უჭირთ რა. მოდი რეალურად ესე ვთქვა, როცა ფოტოგრაფთან ხარ, ერთი ერთზე და იცი რომ ფოტო უნდა გადაგიღოს, მაშინ აღექნება პრობლემა და როცა უნდა ხალხის წინაშე გამოვიდეს, მაგრამ იმის მერე რომ ეს ფოტო გამოჩნდება. ნუ ფიქრი არის. სოციალურ ქსელში ან რაღაცა ცოტა დაფიქრების მომენტი არის, რომ მოც ყველაფერს ახლა რა უნდა ვთქვა, სხვა შორის ჩემ ერთ-ერთ პროექტში ან ზაფხულში გავაკეთე კრისტი სან ერთად იტალიურ მოტივებზე იყო ასეთი ძალიან კარგი სხვა და შორის და ანუ გადავიღე ერთ-ერთი დიჯეი და ანუ ეს დიჯეი საკმაოდ სიმპათიურია სამდელო ბიზნესში არ არის და მთელი სანათესაო ძალიან აჯაყდა ამაზე რომ ბიჭი და ფოტოს გადაღება და მეტეს მენტალურად ჩვენ გვაქვს პრობლემა ქართველებს ჯერჯერობით საკმაოდ წარმატებული გამოვიდა ეს ვიდეო და ძალიან კარგი იყო ნახავს ბიჭი და ფოტოს გადაღება ვამპირი ხო არ გამოჩნდეს ფოტოზე და არ გადაღება არა და აი ხარც არაფერი არ იყო ესეთი ძალიან ესთეტიური ვიდეო იყო ხო და რაღაცა არ ვიცი მე ალბათ ისევ თქვენზეა ეს დამოკიდებული რომ სტაბილური ისა ეგ ერთი ეგ ერთი უფრო ხშირი სახე კონდეს ამ ყველაფერს ხშირად ტარდებოდეს ეს რაღაცები მივაჩვიოთ მაყურებელი ამ ყველაფერს ხო საზოგადოება მივაჩვიოთ რომ არ ვიცი მე რაღაცა დანაშაულს ვერ ხედავ რამე განსხვავებულს ვერაფერს ვერ ხედავ იმიტომ რომ ჩვენს შეულებეთ ქუჩაში რომ დავდივართ ხან მოკლეშარული დავდივართ ან მოკლეშარული მოდი ნოვაცია ახლა ერთი 10 წლის წინ ვიღაცაში კაცი მოკლეშარული ქუჩაში რომ დაენახათ პამიდორზე ყოველთვის ისევ ალბათ არა 10 წელიც იყო ეს და ეხლა უყურე ძალიან ძინძავი და ყველაფერი ფჩხილებს იკეთებენ ბიჭები წარმებს კი საყურე უკეთია ზომბის საზღაურს მართალია ხო ან აბსოლუტურად სხვა რეალობა რასაც მიჩქეულები არ ვარ აი ხა მე ხო და ამას ვამბობ რა ეგუნდა მეთქვა რომ სიარულია ეს ადამიანები დადიან და მეც არაფერს არ აკეთებენ უბრალოდ ამათ თქვენ ხედავთ მაგრამ დადიან არა ქუჩაში არამედ პოდიუმზე რა მნიშვნელობა აქვს ადივი ხო დადიან სააგენტოში
სადაც ჩვენ ვასწავლით სიარულს, ფოტოპოზირებას და ფსიქოლოგიას. ცუცუ გაკეთებენ ამას? რომელიც ამათ ასწავლის, ანუ ცუცუ გაკეთებენ ამას? 19 წელი ამ საქმეს ვაკეთებდა, ფიქრობ რომ იქ პოდიუმზე დადიან არ იკურთხებია, ხო? არაფერს არავის არ ფორჩუნდა, არაფერს არ აკეთებია. ხო, რა ვიცი. ეხა კახის მინდა ვკითხო, ის თვითონ სააგენტო გაქვს, ხო? Best models. მე მაინტერესებს რამდენი გოგოა და რამდენი ბიჭია, პროპორცია როგორია? რა თქმა უნდა, ცხადია, რომ ქალები იქნებიან ბევრად მეტი ვიდრე მამაკაცები, ხო? კი, 30-მდე გოგო არის და 25-მდე ბიჭი. არ არის დიდი სხვა. არა, იცით როგორ არის? ჩვენ გვაქვს და აგენტო და გვაქვს კიდე სტუდია, ანუ სკოლა სტუდია, სადაც არის ჰობი კლასი. ბავშვები, რომლებსაც ჯერ უნდათ ისე უბრალოდ ეხა იზრდებიან. ეხა იზრდებიან და ყალიბდებიან დიდ მოდელებში. მაგრამ აი ესეთი, ასე ვთქვათ, უკვე გამოსტილი მოდელები არიან ჩვენი ბიჭები. ფიქრობ, უფრო ბიჭები. ტიტულოვანი ბიჭი. სარეკლამო ბაზას უწოდებ ჩვენი ბიჭები. კი, მე მაინტერესებს ვინმე ბიჭი თუ გაგიყიდავ და ვინმე ბიჭი თქვენი სტუდიიდან თუ აკეთებს. მე მიყიდია პირადად. ხო? კი, იმ რეკლამაში ძალიან ხშირად გადამიღია, მაგალითად პირდაპირ სარეკლამო სააგენტოს მიმართავს და გვირჩევია და გადაგვიღია და გადაგვიხდია თანხა, რა თქმა უნდა. ანუ ეს ასევე ჩვენ მეც დაგეციეთ ეს რეკლამაში და ეს ალდაგებისია ეს რეკლამა იყოს აკეთებული. ა ბრენდებს მასახელებს შეიძლება, იმიტომ რომ ეთერში ზრდალობა. ხო, კარგი, დიდი მადლობა. აი კრისი, ძალიან ლამაზი ქალი ხარ. მე გიჟდები შენს და ვაღიარებ, რომ შენაირი მოდელი ჯერ არ საქართველოს არ უშვია. ამდენ ლამაზ კაცებში რო ზიხარ დღედაღამე, რო არჩე უყურე. ნერვები აღეშება. ან ბიჭებო თქვენ. ისე რა გნას ეხა პროფესია აქ ეგეთი. შენ რო ხშირი შეხება არ გაქვს, იმიტომ დანიშნე ეხა. იცი როგორ ისე როგორი რთული იყო, იმიტომ რომ სამი კვირა ვამეცადინებდი და უკვე აი კონკურსის დღეს ისევ ნერვიულობდი მე, იმიტომ რომ აღარ აღიქვა. ყველა მიყვარდა 13-ვე და რაღაცა ვერ წყვეტავდი მე თვითონ და ამიტომ გადავწყვიტეთ ეს ეხმათ უმრავლესობით და ნუ ბოლოს სიტყვა რა თქმა უნდა ჩემზე იყო და ძართული. მე მამის მომხდარა, რომ ქალბატონის ძე იყო ბოლოს სიტყვა კარგია. რომ ქალი იყო. კარგი, ეხა პრიზები მაინტერესებს ძალიან. აი ვთქვა, ბერდია, შენ ხარ ყველაზე კარგი ტიტული შენ გაქვს ამ შემთხვევაში, მისტერ ვალენტინ. რა გადმოგეცა პრიზად? ძალიან კარგი პრიზები. არა. არა, მართლა მაინტერესებს. ა, ბევრი იყო. ბევრი იყო. ძალიან ბევრი. ერთიანი სოლარიუმები იქ რაღაც მასაჟები. რა დღეში ვარ ბიჭები უკვე სოლარიუმში დადიან. ნიკა. ვიხურე. საგზურები, მობილური რაღაცები იყო. გიჟდები სოლარიუმში ძილზე. ну, მაგრამ არა მარტო გამარჯვებული ნანიკო, ყველა მონაწილე, ვინც კი ნომინაციები იყო, 13-ეს კარგი პრიზები შეხვდა. ნუ გარდაიცა. ანუ ყველანაირად მომგებიანი იყო ეს კონკურსი. მე 18-ზე მткиვა გული, რომ საქართველოს ჩატარებული ყველა კონკურსის გამარჯვებული, მე რაღაცნაირად მივიწყებას ეძლევა. მე თქვენი იმედი მაქვს, რომ აი ეს ბიჭები აი არ დარჩებიან, აი აქ. არა. ხო, სპარტას შორის ტომი გახდა ჩემი სიმპათია, ერთ-ერთი ანუ სამი რჩეული ამოვარჩია ამ ბიჭებს შორის, რომელსაც უნდა გავკეთო პორტფოლიო და კიდევ ეხა ახალი პროექტი იქნება 28 თებერვალს, ვიდეო არჩი მიიღებს მონაწილეობას, რომელსაც ნახავს. ხო, ეგ ძალიან სერიოზული საჩუქარია. ხო, რა თქმა უნდა, დაეხმარება პორტფოლიო, ესეთი კუნება არის კარგი და ამიტომ რომელიც უნდა. ძალიან მაგარია. ძალიან კარგი, ბიჭებო, დიდი მადლობა და მე გისურვებთ, რომ აი ამ შემოგვიერთდებას თქვენი კარიერო, თქვენ აქ იყავით, თქვენ დაგემშთობებით შემდეგ ნაწილ მისტერ 2011-ის შემოგვერთება. ნახოთ, განსხვავდებიან თუ არა ფიზიკურად ისინი, რომლები უფრო გახსნილები არიან და არა, მე რას ვიძახი, იქნება ადრე კრიტერიუმი სხვა იყო, ეხა სხვა კრიტერი. შეიცვალა თუ არა? მოდაში იცვლება საერთო კრიტერიუმი, ადრე როგორი ქალები გამოდიოდნენ საპარტნიორო. მოკლედ რეკლამის შემდეგ თავისუფლად დაგიბრუნდებით ლერისთან ერთად. ლერი არის მისტერ ვალენტინი 2011 დროებით. ოჯახურ ან შენი მეგობრების წრეში. და ჩემი მეგობრების წრეში არ ვარ? შემთხვევითი საქართველოს ეს ბიჭებს მიუძღვენი, ესე იგი გოგონები. მე მგონი ცუდი არაფერი არ არის ეს მაისურზე, არაფერი არ ხატია. არც უცმაწური სიტყვა წერია და არც ცუდი არაფერი არ ხატია, მე მგონი. კარგი, დაუბრუნდეთ ჩვენს სტუმარს ლერი ბერვაშვილი, მისტერ ვალენტინი 2011. შენ რაღაცა უფრო მაღალი ხარ, ხო? დიდი ხარ, ახოვანი. მე 93. ოჩახ, მოდელი ხარ? დიახ. ამასთან არა, ნატალიში ვარ, ნატალიში. და რატომ მოგივიდა აზრით, რომ გახდე მისტერ ვალენტინ? აი, მეგობრების რჩევით. ყველა რო ძირთან მეგობრების რჩევით ხდებიან. აი, მაქს ფეროში და 2009 წელს მინდოდა გასვლა და რატომღაც, აი, რა პრობლემის გამო ვერ გავედი და გადავწყვიტე 11 წელს გამოვსვლა. და ბოლოს და თან გაიმარჯვე. რატომ ვერ გახვედი 2000-ში? ნა რაღაც ვერ გადავახე? კი, კი, რაღაც პრობლემები. ოჯახში ხარ შექმნია პრობლემა შენც? ოჯახში, ნა, პატარა დიახ.
კი, პატარა. და მისე აი რა იყო არგუმენტი, აი რაზგებული რატომ? აი მართლა მაინტერესებს. რომ მე მონაწილეო. არა, რაზგე რატომ არ უნდა მიიღო მონაწილე, რაზგე არა უნდა მიიღო, მაგრამ აი რაღაც პრობლემები მქონდა თებერვალში რა. აა თვითონ ქონდა რაღაც პირადი პრობლემები. ლერი, გამოგადგა შენ ეს ტიტული, რომელიც მიიღე 2000. აი რაში გამოგადგა, რა მოხდა შენ ხო, რა შეიცვალა? ნუ უფრო მათხოვნადი მოდელი გავხდი, ასე ვთქვა, და ჩემ სამოდელო კარიერას წაადგა ძალიან. მატერიალურად თუ წაადგა? ბატონო? ხო. აღოდი იღებ სხვადასხვა რეკლამებში მონაწილეობას და სხვადასხვა ფოტოსესიებში. სხვათა შორის ლევის ანუ პრიზი 2011 წელს იყო ფოტოს გადაღება, მე გადავიღე დიზაინერ ხო, ანუ დიზაინერ ამაზონ რომას კოლექციაში, რომელიც თურქეთში დაიბეჭდა ეს ფოტოები. ანუ გასწი შენ საქართველოს ფარგლებს. ანუ აზერბაიჯანში ქონდა ჩვენ გადაღება, ასე ვთქვათ, ანუ საგზური кай პრიზები იყო. ერთ-ერთი პრიზი იყო, ну, ბევრი პრიზი შეხვდა და ერთ-ერთი ეგვიპტეში ორკაციანი დასვენება 10 დღე და ჩვენიერია. ნიკა, გადი ახლა რო იქნება კონკურსი. სად გავიდე მეტრი და 20 ვარს. ხოლმე დაგაყენებ, კაცო, რა პრობლემაა? 13. 13. მიეტოლე რა თქო, გეხვეწები, მიეტოლე. ой ми чеви бичи чеви гочи რაღაც ტელეგენ არ მე ხალი ვარ ხალბატონი ვარ მის ტელეგენურობა მაინც გახდები ჩაგიწყობ ნანიკო შენ დაგშვა დაგსონ ციურის მე ძალიან გამიჭირდება ძალიან სუბიექტური არა სუბიექტური იქნება მარტო მე გავიმარჯებ ყველა ნომინაციაში დაგსონ ციურიში მე უბრალოდ დამასწარით ხო მე აი სხვადასხვა ვარჯიშებს სუბიექტური იქნება და ან გული გაუსწრება პირდაპირ კარგი ეხლა ა ნერვიულობით. ა ნერვიულობით ხო. კარგი, მოდი დაუბრუნდეთ კონკურს, დაუბრუნდეთ ლერიმ, როგორც თქვა, ანუ ყველაფერი კარგად აეწყო მას შემდეგ, რაც ის გახდა მისტერ ვალენტინი. და რამე რომ იყოს, აი ხა ლეკო, ეს თი კარგი კითხვა ქონდა, უნდა ვკითხო, კითხე ფოტოებთან და როგორ ფოტოსესიას გააკეთებენ. აჰა. მაინტერესებს თქვენთვის რამდენად ისინი თამამი ფოტოების გადაღება რამდენად საინტერესოა და თუ გადაიღებდით მსგავს ფოტოებს თამამ ხო მოდი დავა და თავი სახელმწიფო რას ნიშნავს ნუ დაქვი ამას შეშონეთ სუმთლიანა ანაც აგონდა ეს ფოტოები ესთეტიური და რამდენად გაბედავდით ამდენად გაბედულები იქნებოდით ამ შემთხვევაში გასაგებია იყო შემოთავაზება მსგავსი გადაღების მაგრამ მე რატომღაც ასე ვთქვათ არ და თან არა და არის რა ჰონორარსაც გააჩნია ეხლა თუ რაღაც აწყობს მოდელს რო დააკმაყოფილებს ის ჰონორარი შეიძლება და საქართველოს არ მგონი იმდენი გადაუხადონ ეხლა მithmetes ბიჭმოდას რა რაღაც ანუ ესე იგი გააჩნია ფარას რამდენს მოგცემე შენც ესეთაზე ჩვენც ვა რაღა შენ ან თუ გადაგიხდია საერთოდ რასაჭიროა გარკვეულ თანხას მე არ რასაჭიროა ძალიან ბევრ ბრენდს მაგალითად სჭირდება რომ მამაკაცის სხეული ამშვენებდეს მის რაღაც ხო მაგრამ ძალიანაც შეიძლება მოს ლეკო აღნიშნა რომ ესთეტური ესთეტიკური ფოტოები ხო არა პორნოგრაფია ხო ლეად გაშიშულე ხო ლამაზია მაგრამ ლეკო მარი გულისხმა ამ მე არ მიგულისხმა პორნოგრაფია მაგრამ მე საგიხმა ესთეტიური ლამაზი თუნდაც გოგო საერთოდ თუნდაც მასიური და ასე შემდეგ სხვადასხვა მოდელებთან ანუ ქალთან. ხოცე არა სოფიაში ჩეულებრივი ამბავია. კი, ჩეულებრივი თუნდაც სუნამოების რეკლამა რაღაცა ყოველ შემთხვევაში. ხო, მე აი ხე პლეიბოისთვის. ჯერა თავაზობენ კარგ თანხასაც. ისი გოგონების შემთხვევაში როგორია? ეს სუბოლომდე შიშველი კი არ უნდა ყოფილიყავენ, ესე ოდნავ გამჭირვა. მაგრამ არ ვქენი, მაგრამ გამოვედი აღარ მახსოვს ვისი ჩვენება იყო და გამჭირვალე რაღაც კარგი ანუ ჩვენებაზე გამოხედი და ისედაც თქო რატო იმიტომ რომ ტირაჟირება ნაკლებია გთქვათ შენ პოდიუმზე გამოსვას ვიდრე ჟურნალისტ ყდაზე მოხვედრას რა განსხვავება ვერ ვთქვი და ვიდეო აი რაღაცა ეს პლეიბოი და საქართველოსი რაღაცა თითქოს იმიტომაც არ პლეიბოი არა იმიტომაც რაღაცა არ არა პრესტიჟული იყო თქვა ჩვენთვის ნუ ჩემთვისაც და საერთოდ რაღაც სუსამი ნომერი გამოვიდა ხო სუსამი არის რომ მოერიდა ან მაგრამ ეს იმას არიშავდა რომ მე რაღაცა მწყვენოდა შიშველიან მაგრამ აი რაღაცა მე ჩემი რაღაც ჩარჩოები მაქვს და იქ არ მომინდა მაგრამ ჩვენებაზე დიზაინერთან და სულაც უფასოდ გამოვედი და პროექტს გააჩნია ხო გააჩნია კიდე პროექტს ანუ ფულზე არ იყიდები არა შედა შენ აი ესე რები გავარკვევ დღეს სტუდიაში რა რატო იცინი მაგარი რაღაცა ესა ეს მაქვს თქვენთვის აპლოდისმენტები აი ისე გავაღოთი რომ ვიყო ვიდრე საჭიროა დაში ბიჭებო. კარგი, ახლა მე მითხარით მომავალ კონკურსზე რო გეკმავთ, რა იქნება, როგორი იქნება თუ შეიძლება? 2014. ხო.
უკვე რატო დაიწყეთ ამაზე მუშაობა? უკვე პრიზებით უფრო გამდიდრდება. ხო. ანუ წელს ახლა მე რადგან პირველად ჩავატარეთ რაღაცა, მომავალ წელს იქნება უფრო განსხვავებული დრო იყო. 22 დღეში გაკეთდა ეს კონკურსი. ხო, ძალიან ცოტაა. თანაორგანიზატორი მახტავდა თათარ ლემონჯავა, ნუ ქრისტე ჟიურის თავმჯდომარე და მოსამზადებელი პროცედურა და ყველაფერი, ანუ აი ეს 22 დღეში შეიფუთა მთლიანად ეს ყველაფერი. ო, ძალიან სწრაფად გიქნიეთ. ნუ მომავალ წელს რა თქმა უნდა უკვე გამოსტილება რა თქმა უნდა უკვე ბევრი შევიძინე, ადრე მომემზადები. საქართველოს მასშტაბით რესურსი გვაქვს, ხო, ბიჭებს გულის. კი, კი. ვალი, გამოდი ნიკა. უნდა გამოდი. და აუცილებლად მომემზადებით იმისთვის, რომ ეს სპონსორების მხრივ რომ გაიზარდოს, უფრო მაღალი დონის პრიზები იყოს, ანუ გულის მომემზადება, ხო, თქვა თქვენი კონკურსი ვიდრე ახლა იყო. იქნება ძალიან კარგი, აი თუნდაც წამყვანებით შეიცვალოს ან რაღაც შეიძლება. თამამ მოსერიძე ირაკლი ყურაშვილი იყვნენ. აჰა. უფრო მასშტაბური იქნება. უფრო მასშტაბური იქნება და უფრო დახვეწილი სახე მიეცემა, ანუ მომავალი 2014 წელს. მე რა მაინტერესებს, რეგიონებიდან იყვნენ ბიჭები თუ მხოლოდ თბილისის მასშტაბით? არ, თბილისიდან და ფიქრობთ რომ მომავალს ჩვენ გავიარეთ. ხო, იმიტომ რომ ძალიან კარგი ბიჭები არიან გარეთ. და მე ჩემთვის სურვილი ძალიან ბევრი იყო რეგიონში. ჩვენ ტინეიჯერზე დავდივართ და ხო, ძალიან კარგი. ჩავალ რეგიონებში და მომავალს ის რამე მოსამზადებელი დრო ძალიან მცირე იყო, ხო, რამდენი 20 კვირა. ხო, 3 კვირა. ამ როგორც აი მისები ის დროს ხდება ხოლმე იგივე სისტემა, რომ ესენი რაღაც ერთად ატარებენ ძალიან ბევრ დროს, რაღაც ერთად ვარჯიშობენ. ეს დეფილეს რეპეტიციები, რაღაც ვარჯიშები, მერე აუზი, ფოტოსესიები. ანუ სტანდარტულად როგორც არის, ისე ის ძალიან მცირე დროში იქნება იქ სამონში და ეს ხო, ანუ უფრო მეტ დროს დაუთმობთ შემდეგ კონკურს, მომზადებას. მომზადებას, რა თქმა უნდა, რომ ხო და ეხლა ერთად რომ იყავით და მომზადებელ პერიოდს იგვიანებდნენ სულ ნიკა. იგვიანებდნენ, ხო? მეორემი აი გოგოები უფრო არიან, არა, ბიჭები არა. აი ტომი მაგიანებია. რა თქმა უნდა, 5000-ზე. საჯარო მოსამციები უნდა შემოგეო. გაქვთ რეპეტიცია ქრისტესთან, მოვიდოდნენ 6-ზე, ნუ მეძინა რაღაც ტრანსპორტი არ იყო, საცუბი რაღაც. აღარ დავინახო ბიჭები. უცხო პლანეტელებმა მომიტაცეს და ცოტა იყო. მე არ ვიგვიანებდი. არგენტინა მაინც არ იყო, ის იგავრი გამოცდილება. არგენტინის გიორგი არიგვიანებდა. აჰა, ვერდია შენ. ხო და რა მე ხდებოდა რაღაცა ისეთი ერთმანეთში? არა, ერთმანეთში, ანუ არ შეიძლება, რომ რაღაცა სასაცილო არ მომხდარიყო, არ შეიძლება რაღაცა საინტერესო ისტორია არ გადახდებოდა. ერთი იყო მომენტი, იყო უბრალოდ როდესაც კახი თვლი და ამა და ამ მომღერლებს პატიჟებ, ესეთ შოუ ბიზნესის ვარსკვლავები იქნებიანო და ერთ-ერთი იყო უმან სადიკოვი მონაწილე და მან კითხვა ქონდა და ასე. მან კითხა რომ კაბუ თუ იქნება და ყველაზე მაგაზე, ანუ მაგ კითხვაზე გაგვეცი. არა, ბედინა თუ იქნება და ყველაზე მაგ კითხვაზე, მაგ პასუხზე ყველაზე დაგვეცოს ის. ძალიან ბევრი შეკითხვები ქონდა, რაღაც არ პასუხობ. არ პასუხობ. ყველაფერი იყო ექსკლუზივი და რაღაც სიურპრიზი ამათვის. სხვა შორის იყო განაწყენებული მონაწილეები, რომლებიც გუშინაც Facebook-ზე წერდნენ თავიანთ რაღაც შეხედულებას ამ კონკურსზე იყო, იმიტომ რომ მაგაზე დაწყდა გული ხო და ქუჩაში ხომ მოვიდა? ხო, სხვა შორის ქუჩი. რა თქვა? მოუყვე? მოუყვე. ძალიან ცოტად როგორ გაქვს, იმიტომ რომ უნდა დავასვა. არა, ქუჩა, ქუჩა. ვიღაც დავახდა გუშინ წინ ამ კონკურსის დღეს ქუჩაში და მე ძალიან ცუდი სიტყვა თქვა, რომ ძალიან ცუდ ფოტოებს ვიღებ, ან ძალიან და რაღაცა ძალიან ცუდი. და რატო არ მიეცი ადგილი ჩვენ? ხო, რაღაცი, ხო, ესეთ შემთხვევაში. არა, ეს მე მიჩვეული ვარ წეულებს. ჩხუბი რა ხდება? სხვათა შორის ეს ახალციხეში ხარ და მანქანას გვიკაცრავდნენ. მერტო ჩემო, სანამ ჩვენი კამერას დაუკაცრავთ, მე გზადა გილოცოთ. გისურვოთ. საშიშია. ძალიან საშიშია. აი ნიკა, შენ თუ მიიღებ მონაწილეობას, პორტფოლიო ჩემზე იყოს. ნიკა, მის ტელეგენერობა მაინც გახდი და მე ვიტყვი, რომ მე და არა, სულ ურაფერი ნუ გავხდე მონაწილეობას თუ მიიღებო. ხო, თუ გამიმარჯვებდი არა მონაწილეობას. მე ჩვენ მაგრა შენ მონაწილეობა მიიღო, აუცილებლად მოხდები რაღაც 13 ელში თუ იქნებ 100 კი. მე ისე დრო მაქრო 1 კილო დავიღო პრინციპში, კარგი. და სიმაღლეში გაზდას როგორ ვიზამთ? მე სასუქს ჩავიყრე ფეხსაცმელებში. არ მიხელი, სან წყალს დავისხამ. კარგი, მოგლეთ. აქ შედარები. მე ველოდებით მისტერ საქართველოს. რას, მისტერ საქართველოს ველოდებით, მაგრამ ეხლა ჩვენ Facebook-ი გვაქვს, მაყურებელს მინდა ვუთხრა, შეგიძლია კიდე დაგვემატოთ Facebook-ი, ესა free time, ლათინურად თავისუფალი დრო ქართულად. და აქ ძალიან ბევრი გამოხმაურებაა თქვენ კონკურსთან დაკავშირებით და არც თუ ისე პოზიტიური, რატომ არ ვიცი, ეს მაყურებელს უნდა დაეკითხოთ ალბათ. Ну, მეც არ წავეკითხა, აი ხედავ. ჩემი დაწერილი არც ერთი არ არის. ხო. ანუ არც არა, კარგია ესეთი მაყურებელს, ანუ კრიტიკული თვალით რო უყურებს ადამიანი, ანუ შეგიძლია რაღაც რჩევა გაითვალისწინო, მაგრამ ეხა ერთი რაღაც მინდა აღვნიშნო. საერთოდ ინტერნეტ სივრცეში
სოფლიოში არ არის ესეთი ცუდი კომენტარები არავისთან როგორც საქართველოში. ძალიან, ანუ საქართველოში ბოღმა და უკაცრავად არავის არ ვაყენებს შეურაცხყოფას. კითხულობდა ნერვიულობდა და ეს ანუ საქართველოზე ბოროტი ხალხი კომენტარების დასერაში არ არის. ცხელები ვართ, ფიცი. კარგი, კარგი, უფრო გავაცხელებ ჩვენამ გადაცემა შემდეგ ნაწილში, ჩვენი სტუმარი იქნება პირდაპირ ციხედან ხელმოწერილი გამოსული ლიკა ყაზბეგი თავის მეჯვარე ლალი მაროშკინასთან ერთად. თქვენ კიდე წარმატებას გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ყურადღებას ნუ მიაქცევთ. არა. არა ხო? იმიტომ რომ მეც არ ვიცი რა პასუხი გაგცეთ. ნუ უბრალოდ წავიკითხე და მე გავაცანი. კარგი, მოკლედ ახალი ამბების დროა თავისუფალი დროს ეთერში. ჩვენ ძალიან მალე უკვე ახალ სტუმრებთან დაგიბრუნდებით დროებით. დაპირებული სტუმრები უკვე ჩვენ სტუდიაში შეხედან. ძალიან ლამაზი პატარძალი, რომელიც რაღაცნაირად დავაშორეთ თავის ხმარს სულ რამდენიმე საათით და უკან დავაბრუნეთ, როგორც ვიცით, მან იქვე უნდა იცხოვროს კოტეჯში. და მისი მეჯვარე ლალი მაროშკინა, რომელიც აგვიზის, ის ძალიან დახუნსდულია ბევრი საინტერესო ამბებით, რამდენიმე წამში მაგათანთან დაგიბრუნდები დროებით.